Ქალაქის ქვეშ მთელი სამყაროა, რომელსაც ყოველდღიურად 4 მილიონზე მეტი ადამიანი სტუმრობს. ეს შარდის სუნით გაჟღენთილი მეტროპოლისი მხოლოდ პიცის ქურდი ვირთხების სახლი კი არა. ამერიკის ერთ-ერთი ყველაზე მრავალფეროვანი მუსიკალური სცენაა. აქ მთელი მსოფლიოდან მოდიან არტისტები. როცა კუთხეში უხვევ ან მატარებლიდან გამოდიხარ, არასოდეს იცი როგორი ბგერები შემოგეგებება. ზოგჯერ ეს კლასიკური ვიოლინოა. ზოგჯერ კი ელექტრონული საცეკვაო მუსიკა ვიოლინოზე შესრულებული. Soundfield-ი. მოკლედ ნიუ-იორკში ვართ. ვაპირებთ აქეთ-იქით ვირბინოთ.